2013 წლის 1 მაისიდან საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება კერძო სამაუწყებლო სიხშირის გათიშვის გამო იძულებული შეიქმნა საკაბელო მაუწყებლობაზე გადასულიყო, რის გამოც საზოგადოების ნაწილისთვის იგი მიუწვდომელი გახდა. ამან კი ხალხის დიდი უკმაყოფილება გამოიწვია. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ მიმართა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ დავით ოსუფაშვილს. გთავაზობთ წერილის ტექსტს. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ დავით ოსუფაშვილს. ბატონო დავით, როგორც ცნობილია, 2007 წლიდან ფუნქციონირებს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება, რომელიც ძირითადად შემეცნებითი, კულტურული და პატრიოტული გადაცემებით გამოირჩევა. ერთსულოვნებას დადებული ჰქონდა ხელშეკრულება ტელე-კომპანია ევრიკასთან და ამ ხნის მანძილზე ყიდულობდა მათ სიხშირეს. 2013 წლის 1 მაისს ხელშეკრულების ვადა გავიდა და ეს ურთიერთობაც შეწყდა. ამიტომ ჩვენი ტელევიზია იძულებული გახდა ეგრეთ წოდებულ საკაბელო მაუწყებლობაზე გადასულიყო, რასაც შეზღუდული გავრცელებისა და მოსახლეობის გაჭირვების გამო მაყურებელთა 40% ვერ იღებს. არადა ხალხში დიდი სურვილია აღნიშნული არხის ყურებისა. ჩვენ ვიცით, რომ მარეგულირებელ კომისიას თავისუფალი სიხშირე არ აქვს, მაგრამ თუ არის შესაძლებელი პარლამენტის დავალებით აღნიშნულმა კომისიამ რომ გამოყოს დამატებითი სიხშირე, ეს იქნება დიდი დახმარება ჩვენთვისაც და ხალხისთვისაც. გთხოვთ თქვენს შესაძლებლობას ძლო თანადგომას. პატივისცემით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი, ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტი ილია მეორე.